კიდევ ერთი მონაწილე. მარიამ ჯანჯალაშვილი გავიცნოთ. გამარჯობათ. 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 გაგვეცანით. მარიამ ჯანჯალაშვილი. გიორგი ვაშაკიძე. მეგობარი, რომელიც გიტარით მიკეთებს აკომპანიმენტს. ესე იგი, ძირითადი მონაწილე ხართ თქვენ. რითი ხართ დაკავებული? მუშაობ დასაქმების სამინისტროში, კერძოდ ვარ სამუშაოს მაძიებელთა ოპერატორი. გიორგი, თქვენ სამინისტროში მუშაობთ? მე სხვა სამინისტროში, პოლიტიკა და განსახლების სამინისტროში ვარ, პროგრამისტი ვარ. გაერთიანებული სამინისტროების ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი. აბა, რა მოგვიმზადეთ. კრისტინა აგილერას Beautiful. Every day it's so wonderful, and suddenly it's hard to break. I am beautiful no matter what they say. Walls can bring us down. No, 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 no. So don't you bring me down today. I hope. რო აკომპანიმენტოდ გემღერათ, შეიძლება ესეთი შეთავი შეიძლება არ მოგეხდინათ. ეხლა თქვენ აი ამ თქვენმა მეორე სამინისტრომ ძალიან კარგი დახმარება გაგიწია. შევაფასოთ. მე გეტყვით კის. აღმოთ. ნუ. რატოეთ, რატო არ ხო თან მიმდევროს? მე შეკვი კის. მეც გეტყვით კის. შეიძლება რომ მე მოგხდეთ. ძალიან სასიამოვნო ხარ. გელოდებით მეორე კი. გაერთიანებული სამინისტროების ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი მეორე ტურში. მილოცა, მე ვარ საქართველოს ვარსკვლავი. მარიამი ბედნიერი.